ცოტა თუ კი დაიღალე გასართობად მოიცალე წინდა ქია როლი ამბები აქ ყველაფერია ხდება რაც ხდება და რაც არ ხდება ნახე თუ ცნაური ზღაპრები მოწყენილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები მოკლეთ მითა გრძელი უვაში შუბის თავი მეზობლები ცნობები და არიფები ყველა ცხოვრობს ქერის უბანში სოსო, რა ხჭირს თო, მოხდარ ამე? ცუდი ამბევი გავიკეთოვლის ბაბუაზე. დავა მოკდა თუ? როგორ მოკდებოდა? ცოცხალიც არ ყოფილა. თურმე თოვლის ბაბუა არ არსებობს და საჩუქრები მშობლებს მოქანდა. ტიტუ გავარდა მეხი მოწმენდილცაზე. აგი წეროს რომ არ მოუყვანი არ უთხრა თუ რა თლა გაგიჟდება. ისე მამეთ მარჯვენა საჭიანებს რო გწალავეთო. არ შეიძლება მარჯვენა ტვინიანებიც რო აკწალო ჩემი დათას მეწავალ. აი მამეთ მარცხნივ რო გადაატანინო სოსო რა ტვინი რა. სულ რაღაც სტოპი ისეთ ლარი დაგიჟდება ჩემი დათას მეწავალა. ორა ორა თქვი. ამისი გინდა გადაიტანე და გინდა გადმეიტანე. სიხე დაესხი თუ ძმა ხართო და გასკდა გული. სადა კაცო თქვენ რომ ხართ? რა დროს მარი მევიღა? ა? გაგვიმარჯოს. სამოდი ჩქარა კაცო, ბატონი ბიზინი გვეძახის უყელას. რა ხდება? კიდე გუსკდა სიბზნის ბუშტი? თავლის ბაბუების კასტინგები ა რაღაცა. ვე! რა ცუდი დღე მაქვს რა. ახლა ბატონმა ბიზინამ ფეხი მოიტეხა? რა ფეხი მოიტეხა ბიჭო, გაგიჟდი? რა ვიცი, მე და ფეხი მოვიტეხე ორითევე კასტინგებით დავდიოდი. სოსო, არგი და რომ ისე ვიტი, რო გულაჩუყებული უფრო საყვარელი ხარდო. ჰეგე, ისუსეთ ახლა ყველა, რაცხას თქმა უნდა კანს და მოусმინეთ კანთ. შეხედე ამ თავხეთს, ეგ მე უნდა გამომეცხადებინა. მეგობრებო, მინდა გახაროთ და საახალწლო საჩუქარი გაიგეთოთ. კანდიოზონის ეები მინდა მოგიწყეთ და ახლა თქვენგან უნდა ავირჩიო თოვლის ბაბუა. ხო და ამისთვის უნდა ჩავატაროთ კასტინგი, ვინ იქნება თოვლის ბაბუა იროს საჩუქრები და ანიგოს. ვის გაქვთ ამის მონაცემები? მაგისი მონაცემები ვისაცაა ქევიცი მე. სავსი აქ მაგ მონაცემებით ორი შეხელა სეიფი. ოთხი შეხელაც. ექვსი. რა გვინდა მბრძანებელო კასტინგი? თქვენზე კარგი თოვლის ბაბუა ვინ იქნება? უფრო სწორად, ვინ იყო, ვინ არის ან ვინ იქნება? თან ნახეთ ელფების მეტი რა გყავთ. ბატონო ბიძინა, აუცილებელია თოვლის ბაბუა კაცი იყოს? რა თქმა უნდა. ანუ მე გამოვირიცხე. კაცი უნდა იყოს და თანაც ბუხარში ჩამოსვლის დროს არ უნდა გაიჭედოს. ანუ მეც გამოვირიცხე. значит, 100% მე ვარ თოვლის ბაბუ. ჩამოძრომა, შეძრომა, გაძრომა, გამოძრომა, ჩემი თემა ამევიღო. ოღო ეს არ არჩიო ბიძო რა. ხო ვიცი, გაავსებს უბას ნატესავის ნეგუროჩკებითო. ბედნი მიძინე. ბედამნიშნეთ ბატონო ბიძინე თოვლის ბაბუა და ეს იქნება სოფლიოში უპრეზიდენტო, მიმეორე, უპრეზიდენტო თოვლის ბაბუა, რომელიც ფყისიერად დიდმედლობას გადაუხდის ბატონ ბიზნეს იმისათვის რომ ის თქვენ დაესაყლეთ თოვლის ბაბუა როგორი. ებიო, მორჩი, დროზე თუ არა გევიდა ახალი წელი. გრიგოლიჩ, სოსოიერო იყოს არ წავა? ერმინდე, თოვლის ბაბუა თუ ვიქნები, ეგემოდის. ესე იგი მეცარე ვიარსებ. წადე რა სოსო, აკნატულე და იარსებ ნაზდაროვიე ჩემი დედას მეწავალ ბაბუა. ტიტუ ამან დასცხო ისევლე. კაცი ხარ ვიო, შენ თუ ინდური სერიალი. ბიძინა ბიძია, რა ვარცხვატყო, მერე ვირჩევ თანხანა ჩვენ თოვლის ბაბუას. ისე შენ გონია ცხოველების არჩევაში უფრო მაგარი ხარ ვიდრე ხალხისაში. ორა ჭკიანური რაღაცა თქვი ჩემოლეი მურას, ყოჩა. ემგონი უკვე მეზრდება მომავალი პრემიერ მინისტრი. გენაცვალე ბიძინა ბიძია კაკალგულში, ნუ რა არ მამიხდება გასნუნი? ცხი. როგორ ხედავ, სათანადო კანდიდატურა არ აქვს. არავიჩას ეგორებო. აი ამ წუთში ვიგძენი, როგორ ამოხეთქა ჩემში სიკეთის ვულკანმა. მე ჩამოგიყვანთ ნამდვილი სანტა კლაუს ლაპლანდიიდან. ვაშა! ნამდვილი სანტა გვეყოლება ხა? ხო!
გვუყუბავთ მძანებელო. ეგ რამდენი ფული დაჯდება? იცი ჩემო რეზიკო, მაგრამ სიკეთის ვულკანს ვერაფერი შეაჩერებს. მე გადავიხდი მაგ ფულს ჩემი პირადი დანაზოგიდან. წავალ მაშინ მე ბიზინა ბიზია და ბარემ ჩამომკრიმავ ხალში თქვენ პირად დანაზოგს. ვაიმე! დამფერფლა სიკეთის ვულკანმა და ისა. აბა, აბა, ე, შეუდეგით ახლა. დღეს ვე დაწერეთ თქვენი საახალწლო სურვილები. ის რა გინდათ, რომ სანტას გადაუგზავნოთ და ყველა გაგახაროთ. აბრასიონ, შენ ხო ვერ დაწერ წერილს და სოსოს უთხარი ის დაგიწერს. იყოს ბიო, ამის დაწერილს ჩემი დავწერა ვარცხა იქნება. ნუ იწერ ბიჭო ჩემგან სურვილებს. არაბერზას არ ვიწერ მე ვიყო. ა ნახე, რომელი სურვილია შენგან გადაწერილი? ფოთის პორტი თუ შეწყალებისია? შედა შოვისო სოიავიო, რა ვერ დაწერე აქ ამდის? ერე არ ვწერ კაცო, ხატავ. ეი შეხედე. ამ შუა ზამთარში რა იზღვაი აგიწყდა თუ იცი? წღვა კი არა, მიკროტალღური ღუმელი მინდა. ოღონდ ღუმელის ხატვა არ ვიცი და ტალღა დავხატე. ხო გეს გაფიცებ. უჰ, გავს კი არა, გამოი აქეთ არ ჩაგიტრიოს. ბიძინა ბიძია, შენ სანტას წერწერინს? მისმინე შენ, ჩემი სანტა მე თვითონ ვარ ლეიმურას. ანუ საკუთარ თავს წერ სურვილს. გამოყავი ენა. აი ეს ასე, ჩემო ძირფასო და ყველასათვის საყვარელო ჩემო თავო. თხოვ საახალწლოდ ბაჩუქო ის, რაც აქამდე მე თვითონ ვერ ვიჩუქე. ოო, ეს ნამეტარი ძირფასი თხונה გამომივიდა მე მგონი. არ მგონი ამხელ რამე გამიმეტოს ჩემთვის. ე მე ვიდა უკის რომ ხენდარი. პოსტა მოვიდა ბრძანებელო, პოსტა. გრიგალიჩ, დაიყარა სურვილები ჭერახივი. აა ზახარი ჩარი ნეშო. ვაიმე, რა ენაზე ლაპარაკობთ? ფუ, ძირევნია. ხო ვერ გამოვდენე ესენი საჩხერის ხანიდან. ოი, თქვენ არ მიგულისხმიხართ ბატონო ბიძინა? რაო, რაო, რეზიკო რა თქვი? მარაფერი ბრძანებელო. აიმე, აიმე, ცუდო შენ, შენ რა მე, მე. ჰე, წევი კითხო, დროზე ეს წერილები მაინტერესებს, ვის რა სურვილი აქვს სანტასთან ამ საახალწლო? წავი კითხო დაბა რაკაცო, მეც ძალიან მაინტერესებს, ვის რა უდევს გულში. აბა წავი კითხო ახლა. ხადურის წერილი არის ესი. რაიო, რამინაო? რა უნდა და გამაგიჟებს ეს კაცი? ამდენი შინაური ცხოველი თუ არსებობს ამ ქვეყანაში, არ ამგონია. იმედია მაგისმა სტომაკმა შინაურ ცხოველებში გაშინაურებული გარეული ცხოველები არ გვიგულისხმა. მაგას მივცემ кайმო შინაურებულ ცხოველებს. რა სურვილი უწერი ამნაირ გრიგოლიჩ? შენ რო სურვილი გაგიკვირდება? რა უწერია და საქართველოს მთელი ბიუჯეტი უწერია ოღონდ ხორცად? ე, იმის წერილი წეიკითხე ერთი ბიძინა ბიძია, სულ მადლობებს რო გიხდის. ო, ირაკლის წერილი წავიკითხოთ. ძირფასა სანტა საოცრად იწყებს. ერთადერთი სურვილი ის მაქვს, რომ მინდა ვიყო პრემიერ-მინისტრი. არა, ახლაც პრემიერ-მინისტრი ვარ, მაგრამ მინდა რომ პრემიერ-მინისტრი ვიყო. რას ვჯუტროს კაცო ეს ბიჭი? ვერ გავიგე ვერაფერი. რა ვერ გეიგე, გრიგოლიჩ? ის ხუა პრემიერ-მინისტრი, მარა ხუ არა პრემიერ-მინისტრი. და შენ ხუ არ ხარ პრემიერ-მინისტრი, მარა ხო ხარ პრემიერ-მინისტრი. ხო და ე, მაგი უნდა ზუსტად. ანუ აფრასიონა გაგიზრდია თუბეში, ბრძანებელო? მაგი აფრასიონაზე კი არა, გველზე არის ნათქვამი. რა განსხვავებაა? ესეც გრძელია და მწარენა აქვს. მეტი კი არაფერია გველი. ოჰო, ყველაფერი ნათელი და გასაგებია. ზახარიჩ, ჩაყარე ეს წერილები ტომარაში და სასწრაფოდ გადაგზავნე სანტას. რა ვიცი, მე რაფერ გავაგზავნო ლაპლანდიაში. რა უნდა ბიჭო მაგას, ჩააგდე ტომარა ნაგვის ბუნკერში და პოსტა წაიღებს პირდაპირ ლაპლანდიაში. ეს ჩემი წერილი კიდე პოსტის ყუთში გაუშვი. ნიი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 ი
ეგრა გვაკლია სანტას რამე ვირუსი გადასდო. ეგრე ვიცი, ეგრე ვიცი. ურე, ურე.
წაით ახლა ხალხო დეიზინეთ და დინას რო გეიღვიძებთ ქედაგხვდებათ საჩუქრები კრაოდთან. ჩემი ლამაზები, როგორ გელოდით? გამშვიდიერები ხართ მოკლედ. აი რეზიკო, აი ჩემი აღდედილი ოცნება. ყველანაირი ცხოველი მყავდა ჩრდილოეთის ირმების გარდა და აი სანტას წყალობით ეს ოცნებას ავიხდინე. ჩემი ლამაზები. მართლაც რა ლამაზებია? და თვითონ სანტას ადარის? ოო, სანტამ საუბარში განსხვავებული ხასიათი გამოავლინა. შესაბამისად განსხვავებულ ხასიათებიან და პანსიონატში მოვათავსე. რა სმერჩი შეგაიკაცო? დაიტოვე გირმები და გამიშვი. საჩუქრები მაქვს დასარიგებელი. არა ხო? კარგი, კარგი. Tövlis bebe, ersebub, ersebub, ersebub. Uyrem deni tövlis bebe ersebubs, verrem deni xertre kaygiye.